ვარჩევთ ჯაგრის, იმიტომ რომ არის სხვადასხვა სიძლიე, სირბილის უფრო მაგარი, ძალიან მაგარი. მე გვიან აღმოვაჩინე, რომ თურმე საკუთარ კბილებზე არ შეიძლება ძალიან მაგარს და მხოლოდ პროტესზე გამოიყენება ძალიან ძლიერი ჯაგრის. უხეში ჯაგრისის განსაკუთრებით უხეშად გამოყენებამ შეიძლება გამოიწვიოს მაგალითად გრძილის რეცესია, ნოპთილის აწევა, ეროზიული დაზიანებები კბილის ზედაპირზე. ამიტომ როგორც წესი საშუალო სიხისტის ჯაგრისი არის ძირითადად რეკომენდებული. თუმცა ზოგიერთ შემთხვევაში გვჭირდება რბილი ჯაგრისის გამოყენება. ამიტომ ეს ხდება ექიმის სტომატოლოგის დანიშნულებით. აი არაერთხელ აღვნიშნეთ, რომ რბილი ჯაგრისიც როდესაც ვეხეთხავთ, შეგძნება გვაქვს, რომ რჩება ნადები. Ну, არის პაროდონტის დაავადებები, მკურნალობის პროცესში ინიშნება ხოლმე რბილი ჯაგრისი. Და ყოველდღიური ჰიგიენისთვის ვიყენებთ ხოლმე როგორც წესი საშუალო სიხისტის ჯაგრისი. გადავიდეთ სხვა მოვლენებზე, საშუალებებზე. კბილის ჯაგრისის და პასტის გარდა გვაქვს ირიგატორი, წყლის ჭავლით, სპეციალური მოწყობილობა, რომლითაც წყლის ჭავლით ვიწმენთ კბილებს, გვაქვს ძაფი, ფლოსი, რითიც ასევე ვიწმენთ კბილებს და აი ესეთი ქვილთაშორისი ჯაგრისი. მიუყვეთ თუ შეიძლება ნანა სათითაოდ რა ნიშნავს დავიწყებ კბილის ძაფის შესახებ ინფორმაციით. კბილის ძაფი გამოიყენება კბილთაშორისი სივრცების გასასუფთავებლად, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ კბილის ძაფის გამოყენება იყოს სწორი. ეს არ არის ახონ ძაფი, ამაზეც ვისაუბრებ. კბილის ძაფის არასწორად გამოყენებამ შესაძლოა გამოიწვიოს გრძილის დაზიანება, გვირგვინის ამოვარდნა, თუ საკონტაქტო ზედაპირზეა ბჟენის ამოვარდნა და ასე შემდეგ. არასწორად გამოყენება. სწორი გამოყენება რას გულისხმობს? მაგალითად, ქვედა ყბაზე. როდესაც მოვათავსებთ ქვედა ყბაზე, ქვედა მიმართულებით ძაფს, უნდა მოხდეს შემდეგ გამოწევითი მოძრაობა. და არა ზევით ქვევით მოძრაობა. ზევით ქვევით. ზევით ქვევით და უხეში ძაფის მოძრაობები ასევე დამაზიანებელია ძილებისთვის. ფლოსი ასევე, როდესაც ვაწვევით და კბილებს შორის ვათავსებთ, ხო, ხანდახან იმდენად ძლიერად გჭირდება დაწოლა, რომ ღრძილიდან შეიძლება სისხლდენა ან დაზიანება გამოიწვიოთ. ეს ხო არა ცუდი ხომ არ არის ღრძილებისთვის? ძილიდან სისხლდენა როგორც წესი აღინიშნება იმ შემთხვევაში, თუ არის ნადები. რადგან ნადები იწვევს გრძილის ანთებას და ანთებითი გრძილი არის ყოველთვის სისხლდენი. თუ პაციენტი ამჩნევს, რომ კბილების ჰიგიენის დროს, ჯაგრისი წმენდის დროს, ძაფის გამოყენების დროს მას გრძილიდან სისხლდენა აქვს, ეს არის იმის ნიშანი, რომ უნდა მიმართოს სტომატოლოგს და ჩაიტაროს პროფესიონალური ჰიგიენა. ირიგატორი. ხო, ირიგატორთან დაკავშირებით მინდა და მე ვიყენებ და ამიტომ რა სიხშირით უნდა გამოვიყენო, აუცილებელია თუ არა ექიმის დანიშნულების შემთხვევაში, თუ შემიძლია წავიდე ვიყიდო და როგორც წესი ირიგატორებს ვუნიშნავთ ხოლმე პაციენტებს, რომ ლებთაც პერისკურში აღენიშნება ან ხელოვნური კონსტრუქციები ან იმპლანტები. დიახ, როგორც წესი ექიმი ნიშნავს. და მნიშვნელოვანი არის, რომ ასევე ვურჩევთ პაციენტებს, რომ ყოველდღიურად არ გამოიყენონ და დღეში რამდენჯერმე, იმიტომ რომ ზოგჯერ იმდენად მოსწონდა ისეთ ხში შედიან ხოლმე, რომ ყავს პაციენტები, რომ გვეუბნებიან, რომ ირიგატორის გარეშე ვეღარძლებენ, მაგრამ ძალიან ხშირმა გამოყენებამაც შეიძლება გრძილის ტრავმირება გამოიწვიოს. და წმენდა ქიმიური პროფესიონალური ჰიგიენას გულისხმობთ ალბათ ექიმ სტომატოლოგთან წმენდას. ჯანმრთელი ადამიანი იწმენდას 6 თვეში ერთხელ. ქრონიკული დაავადების მქონე ადამიანი ან ასევე პაციენტი, რომელსაც აღენიშნება ხელოვნური კონსტრუქციები ან ბრეკეტ სისტემა, ამ შემთხვევაში 6 თვეში ერთხელ, იმიტომ რომ ნადების დაგროვების რისკი ასეთ პაციენტებში არის უფრო მაღალი. რა არის გავრცელებული, აი მოკლედ ძალიან ცოტა დრო გრჩება, გავრცელებული მითები, რაც საზიანოა ჩვენი კბილისთვის და გონია რომ კარგია, მაგალითად სოდით კბილის გათათრა. რა ვიცი შემთხვევაში არის სოდასი მოსიყენებენ, ნახშირი, აბრაზ, იცით რა არის კლინიკაში, როდესაც ხდება ჭავლური წმენდა, ის კრისტალებით შეიცავს, როდესაც ოღონდ იმის სომ არის ძალიან დაბალი მიკროსკოპი. და არა ჩვენ რაც გვაქვს სახოში. და საჭმელი საკვებისო და რაც არის აბრაზიული ძალიან, შეიძლება ნაკაწრების განვითარება გამოიწვიოს, გრძნობელობის მომატება კბილებზე, ამიტომ არავითარ შემთხვევაში არ ვურჩევ. ასევე ლიმნის გამოყენებასაც არ ვურჩევთ, იმიტომ რომ მჟავე გარემოს ვზრდით პირისხრუში და ბაქტერიების გამრავლებისთვის. ბოლო, ხო. ლაკალოქსემა ბოლოსკენ შემოვიდეთ. შემდეგ ბლოკში ვისაუბრებთ სიგარეტზე, თამბაქოზე და მის მავნებლობაზე ჩვენ ჯანმრთელობისთვის. კბილებზე რომ ვთქვათ, რამდენად მავნეა და რას უკეთებს თამბაქო ჩვენს კბილებს? სოფიკო დაიმა. თამბაქოს ძალიან მავნეზე მოქმედება აქვს, როგორც კბილებზე, ასევე გრძილებზე და რატომ? თამბაქო შეიცავს ისეთ ნივთიერებებს, რომელიც ხელს უწყობს კბილის ზედაპირზე მიკროორგანიზმების ადგესიას. და როდესაც ეს ადგეზია მატულობს, ადგეზია რა? ან ესე ვთქვათ, ეწებება უფრო ადვილად კბილის ზედაპირს მიკროორგანიზმი.
და ნადების განვითარების რისკიც მატულობს. ამიტომ არის რომ მარტო სიგარეტი თუ ვეიპსაც გულისხმობთ სხვა საშუალებას. თუ ნიკოტინ შეიცავს ნებისმიერი ეს იქნება ელექტრო სიგარეტი თუ თამბაქო. ხო, თუ პოპულარული მავნებელი. და გარდა ამისა, ავიწროებს სისხლძარღვებს თამბაქოს ხშირი მოხმარება და ამ შევიწროებულ სისხლძარღვებზე ღძილების კვება ტროფიკა არ ხდება ნორმალურად და ეს უკვე თავისუფლ განაპირობებს ღძილების დაზიანებას. ღძილებისთვისაც ცუდია და ღძილებისთვისაც. ალუზე ვილაპარაკოთ ცოტა ხანი, იმიტომ რომ შეიცავს ალუმინის ლაქტატს. თქვენ ეს აღნიშნეთ, მაგრამ ფტორს და ფტორს და მინდა რომ მაყურებელს მოუყვა ამ ყველაფრის შესახებ, რატომ არის მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ რაზეც ჩვენ ვილაპარაკეთ, ხო, ამ კრივებს ღრძილს. ასევე თუ არის სისხლდენა, ამას აფერხებს და აჩერებს. ასევე გვეხმარება პრევენცია არის, რომ კარიესი არ წარმოიქმნას. ფტორის შემთხვევაში თქვენ უკვე ილაპარაკეთ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ჩვენთვის. ასევე უნდა ვთქვათ, რომ აი მწაველი ისთვის სოფიკო ჩაის მოყარულებისთვის და არასდროს მაგალითად მე ლაკალუც აქვს შესანიშნავი საშუალება მათეთრებელი კბილის, რომელიც ანასავით ესე იგი წკრიალა და თეთრი კბილები გვექნება თუ გამოვიყენებთ. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ლაკალუტის შემთხვევაში ის არის, რომ გერმანდენელ სტომატოლოგთა ასოციაციის რეკომენდაციების მიხედვით არის დამზადებული ეს პირის ღრუს მოვლის საშუალებები. ასევე დავამატებდი, რომ ხმელთაშორისი ჯაგრისებიც აქვს, რომელზეც უნდა გვესაუბრა, რომელიც დღესდღეობით ცვლის ფლოსის ან ძაფის გამოყენებას. ცოტა მეშინია მაგას რო უყურებ, მაგრამ ესე მეგონი. სხვადასხვა ზომის არის ლაკალუტის არაჩვეულებრივი სავლებები, იმიტომ რომ მე მაქვს ინფორმაცია სავლებზე. ძალიან პრაქტიკული და ძალიან კარგი საშუალებაა ანტიბაქტერიული სავლები, რომელიც დამზადებულია ინოვაციური მეთოდით. მინერალურ წყალზე. იგი ეფექტურად ებრძვის ბაქტერიებს კბილთა შუა არეებში, რისი მეშვეობითაც აქრობს არასასიამოვნო სუნს პირის ღრუდან. ლაკალუტს გააჩნია პროთეზის პოპულარული რაღაცა საფიქსაციო კრემიც, ჰიპოალერგიულიც არის, რომელიც უზრუნველყოფს პროთეზის მყარ ფიქსაციას კრემს ფიქსატორ საკვებს გემოს არ უცვლის ეს არაჩვეულებრივი კრემი და წარმოდგენილია ორი არომატით, ნატურალური და პიტნის. და პატარებსაც მინდა რომ სავლები, ოღონდ ჩვენ ექიმმა გვითხრა მანამდე რომ მაინც კარგია რომ ექიმის დანიშნულებით გამოიყენოთ, იმიტომ რომ ყველა შემთხვევაში არ ამართლებს რაღაცა დაავადებები თუ გაქვს იმ შემთხვევაში, ხო, ასე გითხრა ბატონო. როგორც პროფესიონალმა აღნიშნა პატარების პირის ღრუს მოვლას ვიწყებთ ჩვილობის ასაკიდან პირველი კვირის ამოსვლის თანავე. კი ბატონო, და ლაკალუტის საბავშვო სერია მართლაც საუკეთესოა, რადგანაც ასაკის შესაბამისად ჩერჩეულია ფტორის შემცველობა. აქვს ხილის არომატი, რაც წმენდა ცეთ სახალისოს და სასიამოვნოს ხდის, ასევე შეიცავს ა და ე ვიტამინებს და რაც მნიშვნელოვანია, არ შეიცავს შაქარს, საბავშვო ჯაგრისები სპეციალურად დამზადებულია სარძევე კბილების უსაფრთხო წმენდისთვის. ასევე შესაფერისია ბრეკეტ სისტემების დარეკვისას. აი ასე, ყველაფერი მაინც ვერ მოასწარით, კიდევ ბევრი შეკითხვა დაგვიჩნდა. ხო, უნდა გვესტუმრა თავი. უღმესი მადლობა. მაგრამ ბევრი რამეც გავიგეთ. ძალიან ბევრი რაღაცა